ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. მოგესალმებით, დღემშვიდობისა, კიდევ ერთხელ ღიეთერს უბრუნდება რადიო იმედის დღის არხი ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღეს საგანმანათლებლო პროცესში, სასწავლო პროცესში, სკოლაში, სკოლის ფარგლებს მიღმა, მშობელთა ჩართულობაზე, როლზე და მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. მშობლები განათლებისთვის დამფუძნებელი, აღმასრულებელი დირექტორი, სტუმრობს დღეს სტუდიაში მეგი კავთუაშვილი. მოგესალმებით. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, მადლობა რომ ხარ ისეთი აქტიური გუნდის წევრი, რომელსაც ქვია მშობლები განათლებისთვის, მადლობა რომ შექმნით ეს ორგანიზაცია ჩვენთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მშობელთა ერთგვარი სექტისთვის, თუ შეიძლება ასე ითქვას, რატომ რა იყო? რაც გვინდა, ოღონდ გავაკეთოთ ის საქმე, რაც პოზიტიურად აისახება შემდეგ მოსწავლეებს და ჩვენ შვილებს. ძალიან კარგია რომ დაიწყო ამ ორგანიზაციის არსებობა, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულებით და უკვე მნიშვნელოვანი მაგალითები დაგიგროვდათ, წარმატებული მაგალითებიც კი გადაწყვეტის, მაგრამ მთავარი არის მაინც რატომ დაიწყეთ, რა ტიპის პრობლემების წინაშე დგას დღეს საზოგადოება ამ კუთხით? ნინი, პრობლემები არის ძალიან ბევრი სკოლაში და მრავალფეროვანი ძალიან. ოღონდ ჩვენ არის პრობლემები, რისი მოგვარებაც მშობლებს შეუძლიათ და არის პრობლემები, რაც ჩვენს კომპეტენციებსაც ცდილდება და ჩვენს შესაძლებლობებსაც ცდილდება და ამისთვის ჩვენ მშობლები ვინახავთ სახელმწიფო ინსტიტუტებს, მაგალითად ვინახავთ განათლების სამინისტროს, რაიონულ რესურს ცენტრებს, საჯარო სკოლებს, სიპებია ისინი და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი მშობლების გასაკეთებელი, რასაკვირველია არ არის. თუმცა მშობლები ერთგვარი დამკვეთები ვართ, დაკვეთას ვაძლევთ, როგორი განათლება გვინდა და როგორი მოწყობილი უნდა იყოს სისტემა, სადაც მე და შენ და კიდევ მილიონ ადამიანს მიყვავს შვილი და ვტოვებთ. ამიტომ მშობლების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ცუდია, რომ ამ დრომდე არც არასამთავრობო და არც სამთავრობო სექტორში მშობლების გააქტიურებაზე და პოზიტიურ ჩართულობაზე არავის უმუშავია. სამწუხაროდ საბედნიეროდ ჩვენი ორგანიზაცია არის პირველი ამ მიმართულებით. როგორია მშობელთა ჩართულობა დღეს სამინისტროსთან დაქვემდებარებული ნებისმიერი პირი, რომელიც არის თუნდაც კავშირში განათლებასთან ამბობს, რომ მშობლების ჩართულობა არის უმნიშვნელოვანესი. როგორ უნდა ჩავერთოთ მშობლები, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ? ხშირად ვამბობთ კიდე ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ვსაუბრობთ ერთგვარი ნიჰილიზმია, რომ უფასოა და ნუ აი რა ვქნათ, რაც არის ეს არის. ეს არის ალბათ ყველაზე მეტად და ხშირად დაშვებული შეცდომა, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. კი, უფასო არ არის. 600 მილიონი ლარით ფინანსდება ზოგადი განათლების სისტემა, ხო? ბოლო მონაცემები ბიუჯეტის ასეთია და ერთი ამდენს კიდე კვლევებით 600 მილიონს მშობლები უხარჯავთ რეპეტიტორებში. ანუ რა გამოდის, რომ ის რაც მილიარდზე მეტი გვიჭდება, გგონია რომ არის უფასო. თუმცა უფასოც რომ იყოს, მართლაც იდან ჩამოვარდნილი სიკეთე რომ იყოს და ესე თავში დაგვიწეს, მაინც არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ რაც იქნება და მოვამზადებთ მე რეპეტიტორს, ანუ სკოლა არ არის მხოლოდ იმისთვის, რომ ჩავაბაროთ ეროვნული გამოცდები. სკოლა არის იმისთვის, რომ 6 წლის ბავშვი კბილება ხალმოცვლილი შეყვავს სკოლაში და იქიდან 17-18 წლის ქალი და კაცი გამოდიან. ანუ ძალიან დიდ ნაწილს ცხოვრებისას იქ ატარებენ, ამიტომ იქ უნდა ისწავლოს მან ცხოვრება, როგორი ცხოვროს მომავალში. მათემატიკა და ბიოლოგია კი არა მხოლოდ ან რომელიმე სხვა საგანი. რაც შეეხება მშობელთა ჩართულობას, დღეს სამწუხაროდ ისევ არის დაბარების ფორმა, დამიბარეს სკოლაში, ხო? დაარსებიდან ორგანიზაციისა მე ამ სიტყვას ვამბობ ხოლმე ხშირად, რომ დამიბარეს სკოლაში. ეს დრო უნდა დაამთავრდეს. სკოლაში მხოლოდ მაშინ კი არ უნდა მიდიოდეს მშობელი, როდესაც მას იბარებენ. სკოლაში უნდა დადიოდეს ხშირად და თუ ხშირად ვერ ახერხებს 21 საუკუნეში კომუნიკაციის უამრავი საშუალება არსებობს, რომ იქონიოს კონტაქტი მასწავლებელთან, დირექციასთან და სხვა პირებთან, რომლებიც ყოველდღიურად ურთიერთობენ მის შვილთან. თუმცა ეს არ არის ადვილი და ღირებულებით სისტემის შეცვლას მოითხოვს. მაგალითად, ჩვენ როდესაც ვსაუბრობდით პოზიტიურ ჩართულობაზე, ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთმა მხარდამჭერმა მიმართა სკოლას გაწერა პროგრამა, თუ რა შეეძლო მას გაეკეთებინა თავისი შვილის მთელი კლასისთვის, მაგალითად მოეწყო კინოჩვენებები საკუთარ სახლში, ან დირექტორს დაალაპარაკებოდა, რომ იქნებ დარბაზი გამოეყო და ის შეარჩევდა ფილმებს, თქვათ, აქტუალურ თემებზე, ეს იქნებოდა ბულინგი თუ რაიმე სხვა და როდესაც ის მივიდა მასწავლებელთან ამ ინიციატივით, რომ
რა ტიპის მხარდაჭერა შეეძლო სკოლას მისი ინიციატივებისთვის, პირდაპირ ვიტყვი, რომ მას კუდი თქვა ასროლინეს და ისე წამოვიდა იქიდან. იმიტომ რომ ესეთი მარტივი არ არის. დღემდე მიიჩნევენ, რომ სკოლაში რაც ხდება, ის არის მხოლოდ შიდა სასკოლო საზოგადოების საქმე, ანუ მასწავლებლის, დირექციის და ის არის ანგარიშვალდებული სამინისტროსთან, არა უკაცრავად. სამინისტროც, მასწავლებელიც და დირექციაც ანგარიშვალდებული არის საზოგადოებასთან, ხალხთან და იმ ბავშვების მშობლებთან, რომლებისთვისაც ისინი იქ არიან და იქ მუშაობენ. ბუნებრივი ბავშვებისთვისაც, რომლებიც მათ ხელში უნდა იყვნენ ამდენი წლის განმავლობაში. რასაკვირველი, ანუ ბავშვი უნდა იყოს მთავარი აქ, ამოსავალი სკოლა არის ბავშვისთვის. ბავშვი თუ არ იქნება, სკოლა არ იქნება. და თუ უნდათ რომ ბავშვი იყოს სკოლაში, თუ უნდათ რომ მშობელმა მიიყვანოს ბავშვი სკოლაში, ძალიან კარგია რომ სავალდებულოა ზოგადი განათლება, მაგრამ უნდა გავცდეთ ახლა ჩვენ გადავიდეთ ახალ საფეხურზე და ვთქვათ როგორი უნდა იყოს ეს განათლება. ანუ სკოლა, სადაც მე ვარ ვალდებული რომ მივიყვანო ჩემი შვილი, უნდა იყოს უსაფრთხო და იქ უნდა იყვნენ კაცთმოყვარე ადამიანები. მე ხშირად ამბობენ ხოლმე რომ აი სულ ცუდს ამბობს, სულ ცუდს ხედავს, ესე არ არის. ჩვენ ძალიან კარგი მაგალითები გვყავს სისტემაში, თუმცა სამწუხაროდ მოტივირებული მშობელი, მასწავლებელი და დირექტორი და მცოდნე რაც მთავარია მოტივირებულთან ერთად ძალიან ცოტანი არიან. ფუფუნებაა დღეს? ფუფუნებაა. მოდით მოვისმინოთ, რას ფიქრობს ამ თემაზე მსმენელი, რომელიც გვიკავშირდება, ნომრები არ გამომიცხადებია, 292 11 88 292 11 89 გახლავთ ჩვენ და საკონტაქტო ღია ეთერისთვის ნომერი. დღემშვიდობისა მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს, მე თქვენი ძველი მსმენელი ვარ და ნომერი ზებრად ვიცი. ასე რომ აი თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ ძალიან აქტუალური თემაა და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ მე ვარ ძალიან პრეტენზიული და აქტიური მშობელი, უბრალოდ ვიყავი და ყოველთვის მქონდა პრეტენზია და შეიძლება მკერავმა გააბუჭოს კაბა, შეიძლება მუშამ გააბუჭოს დეტალი, მაგრამ როცა ეს ეხება ადამიანს, აი ჩვენი საზოგადოება დღეს მე ვიტყოდი უკაცრავად პასუხი, მაგრამ დანაგვიანებულია, იცით? აი არ ხდება და ყველაზე მეტი პასუხისმგებელი კი არა, აი უფლებები, აი როგორც მშობელი, მე მშობლის კუთხიდან ვამბობ, მე ვარ შემკვეთი, მე მინდა მივიღო კარგი პროდუქცია და აი ადმინისტრაცია, მასწავლებელი აღსრულებელია და ჩვენ დროს როგორი იყო, იცით? მასწავლებელი თავისი გაკვეთილის დირექტორია, მე კარს ვერ შეუღებ. დღეს კიდე რაღაცა პლუს უფლება აქვს, მასწავლებელს არაფრის უფლება და აი თქვენს თუმართან ასეთი კითხვა მაქვს. აი ყველა ეს ურთიერთობა, რომ ერთ მდგომარეობაში იდგეს და მშობელი კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე იდგეს, თქვათ მშობელი, მოსწავლე და მასწავლებელი, აი კანონით დარეგულირება, აი აქეთ ხომ არ გვაქვს ხარვეზი, თქვენი აზრით როგორ იქნება? თუ შეიძლება არ გათიშოთ. კი ბატონო. თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, საკანონმდებლო ინიციატივებზე ვისაუბრებთ, სამწუხაროდ გაითიშა, საინტერესო იქნებოდა მშობლის მოსაზრება, მანვე აღნიშნა რომ არის მშობელი, რას ნიშნავდა მისთვის კარგი პროდუქცია, ანუ რა სჭირდება მას სკოლისგან, რა მოლოდინები აქვს მშობელს, ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებები, გაქვთ ბუნებრივი შესაძლებლობა რომ დავგვიკავშირდეთ და ისაუბროთ ამ თემაზე, პირად მაგალითებზე თუნდაც და ერთად ვიპოვოთ გამოსავალი. გვყავს ადამიანი, რომელიც უშუალოდ არის მიმართული მთელი 24 საათი 7-ზე შეიძლება ითქვას, არის მის თქვენი სამუშაო. ნინი, როგორ არის იცით, საკანონმდებლო დონეზე პრინციპში მშობელს აქვს სასკოლის მართვაში და გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობის სრული უფლება. სკოლაში ჩვენ დღეს გვაქვს სამეურვეო საბჭო, სადაც უნდა იყოს მშობელი და მას შეუძლია იყოს ამ სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელიც და დავაკონკრეტებ, რომ სამეურვეო საბჭო არის უმაღლესი ორგანო სკოლის მმართველობითი რგოლის. თუმცა ძალიან ადვილია იმ პირობებში, როდესაც მშობლებმა არ იციან თავიანთი უფლებების შესახებ, იმ სამეურვეო საბჭოში ისეთი მშობლის შეყვანა, რომელიც უბრალოდ სურს დირექციას. ფაქტიურად 2019 წელს გაიმართება ახალი არჩევნები სამეურვეო საბჭოში, ეს არის არჩევითი ორგანო, ყველას შეუძლია, ყველა მშობელს იქ მონაწილეობა მიიღოს, თუ მას ინტერესთა კონფლიქტი არ აქვს და ის ვთქვათ არ წარმოადგენს სკოლის თანამშრომელს, ან კიდევ რამდენიმე ნიუანსი არის კანონში. ამიტომ ჩვენ აუცილებლად აქტიურად დავიწყებთ მუშაობას იმაზე, რომ მშობლები იყვნენ საქმის კურსში, როდის იქნება ეს არჩევნები, რა შეუძლიათ მათ, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი პრობლემა ის კი არ არის, რომ კანონი მშობელს არ ცნობს, ის არის, რომ მშობელმა არ იცის, რა წერია კანონში. მოდით, რას ფიქრობს ამ თემაზე? ჩვენი მორიგი მსმენელი, გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ მისი მოსაზრება ღია ეთერში, მოგესალმებით.
ისე მე ვარ თქვენ ბრძანეთ რომ გადმომერეკა და აი მე განმოვრეკე და რას ნიშნავს ჩემთვის საუკეთესო პროდუქტი. ეს იმას ნიშნავს, აი საერთოდ განათლების სისტემაში, აი საგაშვილის შემდეგ განათლების სისტემა გასწორდა მიწასთან. აი თვითონ სახელმწიფო იყოს კონცეფცია შემუშავებული, რა გვინდა, საით მივდივარ და მე უკვე ეს რომ დალაგდება სკოლის ზონეზე, მე როგორც მშობელს მინდა რომ ეს პროგრამები იყოს, ვთქვათ, რაც არის გათვალისწინებული, იმითი რა ქვია, ალბათ შეიძლება გკითხოთ. შესწავლილი იყოს. აი ჩემი შვილი რო დადიოდა, დისციპლინა მორყეული იყო, ბავშვები გაკვეთილზე თამაშობდნენ. ანუ ალბათ თუ შეიძლება გკითხავთ ერთი წუთი. 3 წელი საერთოდ ტყუილად იარა და მე რეპეტიტორებთან დამჭირდა მომზადება. აი პასუხისმგებლობა და აკეთოს მისი საქმე და აკეთოს საუკეთესოდ. იგი მასწავლებლებს ეხება, ადმინისტრაციამ უნდა გარემო შექმნას სასწავლო, მშობელმა კიდე მოაწესრიგოს მისი ბავშვი და რაც მთავარია, მე ჩემი მხრიდან ასეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ მოსწავლემ უნდა იცოდეს მისი უფლებები და მოვალეობები. ის რომ არის, აი სკოლის ჭიშკარში რო შედის, ის არის მოსწავლე და იმან უნდა ისწავლოს. ბატონო გითხეთ მეგი დოქტორი. მე შეკითხვა მაქვს თქვენთან. 2021 წლამდე გაწერილი არის სტრატეგია, როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა, ზოგადი განათლების სისტემა, როგორ უნდა ისწავლებოდეს ესა თუ ის საგანის სკოლაში. თქვენ თუ წაგიკითხავთ ეს დოკუმენტები, განათლების სამინისტროს, აი ამაშია საქმე, იცით, ინფორმაციის პრობლემა არის ძალიან დიდი. დაკავშირებისთვის უღრმესი მადლობა. აი ამაშია საქმე, არის ბევრი რამ გაწერილი, ფურცელზე დაწერილი, გამოქვეყნებულიც, მაგრამ არ იციან მშობლებმა სად მოიძიონ ეს ინფორმაცია, როგორ მოიძიონ, თუ არსებობს საერთოდ. ამიტომ როგორ წესი მშობელი გულს იფხანს და ლაპარაკობს, რომ ცუდია, მაგრამ არ შეუძლია მას დეკლარირებულად მოთხოვნა იმისა, რა უნდა და როგორი უნდა. ჩვენი ორგანიზაციის სახელით გეტყვით, რომ ჩვენ გვინდა კარგი სკოლა და კარგი სკოლა არის ის გარემო, სადაც ბავშვსაც, მასწავლებელსაც, მშობელსაც და დირექტორსაც უხარია მისვლა და იმ საქმის კეთება, რაც იქ მათ ევალებათ, განსაზღვრული აქვთ უფლება, მოვალეობები ყველა რგოლს. ოღონდ ეს არ უნდა იყოს ესეთი 12 წლიანი იძულება და ვალდებულება. დღეს განსხვავებულია ვითარება. რა თქმა უნდა განსხვავებულია. მასშტაბურად შეგვიძლია საუბარი. აი მე შემიძლია რამდენიმე მაგალითი მოგიყვანოთ ბოლო დღეებში შემოსული ინფორმაცია ხო ჩვენი ორგანიზაციაში. მაგალითად ერთ-ერთი შემთხვევა, რომელზეც ახლა იწყება ძიება, არის ის, რომ მასწავლებელმა ბავშვს სავარაუდო ფაქტია მემტკიცებით არ ვამბობ ამას მშობლის სუბიექტური მოსაზრებაა და მისი შემოსული, რომ მასწავლებელმა წიგნი ჩაარტყა მოსწავლეს თავში. და აი ესეთი მეთოდით ცდილობს, რომ ასწავლოს ისტორია, მაგალითად, ხო? და ამღაროს დისციპლინა. მეორე შემთხვევა არის, როდესაც მოგმართ ამ მშობელმა, რომ შეუძლია თუ არა მასწავლებელს მუშტები აბრახუნოს მაგიდაზე და ფსიქოლოგიური ძალადობით დაამყაროს წესრიგი დისციპლინას, რასაც ეძახიან კლასში, ხო? აი ესეთი მაგალითი არის ძალიან ბევრი და როდესაც ამაზე მხოლოდ ერთი მშობელი რეაგირებს და არა მთელი კლასის მშობლები, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. მშობელთა გაერთიანების თემაზე და ერთი იდეის გარშემო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმაზე მოდით ვისაუბროთ სულ რამდენიმე წუთში, მოკლეს რეკლამო ჯრის შემდეგ, მადლობა რომ გვისმენთ. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ეთერში განვაგრძობთ საუბარს საგანმანათლებლო პროცესში მშობელთა ჩართულობის მნიშვნელობაზე, რადგან არის აქტიური მსმენელი, შევახსენებ მას ჩვენთან საკონტაქტო ნომერს 292 11 88 292 11 89. ეს არის საკითხი, რომელმაც უნდა გაგვაერთიანოს ყველა მშობელი ერთი მთავარი იდეის გარშემო. ჩვენი ბავშვი იყოს ღირსეული, საზოგადოება იყოს ღირსეული. კი ბატონო, და ის უწევდეს ურთიერთობა თანაკლასელებთან, მასწავლებელთან, დირექტორთან, საზოგადოებასთან, იმ ფორმებში, რომელიც არ შეელახავს მის უფლებებს. რა ვითარება ამ ხრივ აუცილებლად მინდა გესაუბროთ უფლება დაკარგული მასწავლებელი ახსენებს მენელმა. ეს არის აი იცით როგორი მითია ნაწილში ჩართვის ეს. ეს საკითხი ჩვენ ამ საკითხით დავინტერესდით, როდესაც რეგიონული ტური გვაქვს კოალიცია განათლება ყველასათვის საქართველოს მხარდაჭერით. 12 მუნიციპალიტეტში ვიყავით უკვე და საჯარო შეხვედრები ჩავატარეთ თითოეულს 100-დან 140 ადამიანამდე ესწრებოდა. უმეტესობა მათგანი იყო მშობლები, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა შეხვედრა მშობლებთან, თუმცა იყვნენ პროფესიით მასწავლებელი მშობლებიც.
იყვნენ პროფესიით დირექტორი, მშობლები და შენობები მიდიოდა. კი, იცით რომ ის ვინც სკოლაში მუშაობს, პრინციპში მშობლის თვალით ვერ უყურებს სისტემას. დიდწილად ეხა მე საუბრობ სტატისტიკურ უმრავლესობაზე და არა რასაკვირველია ცალკეულ გამონაკლისებზე. მაგრამ ყველა შეხვედრაზე ჩნდებოდა ადამიანი, პროფესიით როგორც წესი ის იყო მასწავლებელი, რომელიც ამბობდა რომ განათლების სისტემის რღვევა მაშინ დაიწყო, როდესაც მასწავლებელს უფლებები შეუზღუდეს. და ამას ამბობდნენ იმდენად მტკივნეულად, რომ მათ ყელზე დაბერილ ძარღვებს ხედავდით ყველანი. რა უფლებები შეუზღუდეს მასწავლებელს? მასწავლებლებს ბოლო წლებში ძალიან მოკლედ ვიტყვი, არავითარი უფლება არ შეზღუდვიათ, უბრალოდ ფურცელზე დაიწერა ქცევის კოდექსის სახით ის, რისი უფლებაც მათ აქვთ. ავტომატურად გამოირიცხა ყველაფერი, რისი უფლებაც მათ არ აქვთ. როგორ უნდა ეურთიერთონ ისინი კოლეგებს, მოსწავლეებს, მშობლებს და დირექციას. და ის რაც შეიზღუდა ნამდვილად ეს არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ რა კი ფურცელზე წერია რომ შეზღუდვა არის, ამას არ აკეთებენ. მომზადება საკუთარი მოსწავლეების, თავიანთი მოსწავლეების და მათგან მატერიალური სარგებლის მიღება, აკეთებენ ამას, ჩვენ ვიცით ყველამ, არ ვიძახით კარგია თუ ცუდია, მაგრამ ფაქტია და მეორე ეს არის საჩუქრის მიღება მოსწავლეების, მშობლებისგან, ხო? ესეც აკრძალული იყო ბევრი წლის განმავლობაში, პრინციპში ახლა აკრძალულია, მაგრამ ეს მშობელთა გარკვეული წრეებისთვის, მასწავლებელისთვის საჩუქრის მირთმევა არის ნინი ადამიანი მშობელი, რომელიც მხოლოდ ყველაზე სენსიტიური არის ამ თემის მიმართ. ყოველთვის იცის, როდის არის მასწავლებლის დაბადების დღე, პრინციპში, როდესაც მას სურს რომ პატივისცეს ადამიანს, ამაში ვერავინ მას ხელს ვერ შეუშლის, შეუძლია ბინაც კი გადაუფორმოს, ვისაც უნდა ეს მისი საკუთრებაა. მოდი მოვისმინოთ მსმენელის მოსაზრება, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ძალიან დიდხანს არ შევაყოვნოთ ის სამწუხაროდ გაითიშა ხაზეა მსმენელი სამწუხაროდ დავასრულებ თუ შეიძლება ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როდესაც საჩუქარი არის კოლექტიური და ვიღაცისთვის ის 10 ლარი ან 20 ლარი ბევრია, ვიღაცისთვის ნაკლებია, ვიღაცისთვის სასესხებელია, ვიღაცას მეტი აქვს უფრო, ხო, მეტი ემეტება, ვიღაცას ნაკლები ემეტება. როდესაც ესეთ ურთიერთობებში შევდივართ ჩვენ ერთმანეთთან მშობლები და შეგვყავს მასწავლებელიც, ხო? აქ უკვე ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ და ჩნდება იმის რისკები, რომ ვიღაცა სიას შეუტანს მასწავლებელს, ის სხვანაირად შეხედავს მოსწავლეებს და ასე შემდეგ. თვითონ თუნდა ბინაც გადაუფორმოს, რა პრობლემაა? რას ფიქრობთ ამ საკითხზე? ჩვენი მსმენელი მოგესალმებით. ალო. მოგესალმებით, თუ შეიძლება რადიო მიმღებს ჩაუწიეთ, გაიგებთ ტელეფონში ჩვენს ხმას. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმარი. მოგესალმებით, გისმენთ? მოსაზრება მინდა გამოვთქვა. დანაბატარა უთხოვთ ქცევის წესებს და ბავშვებთან დავიყვანთ როგორ უნდა მასწავლებლებთან უნდა მოხდეს ძალიან მეტი მუშაობა, რომ მეტი განათლებულები იყვნენ და მეტი ცოდნა კონდეთ. განათლება და ცოდნა ნიშნავს დისციპლინას. მასწავლებელი რომელიც თინგს ბავშვს ურტყამს და მუშტებით არეგულირებს სიტუაციას, მას ცოდნა აკლია. ცოდნი ადამიანს ყველა უსმენს. ეხლა მეორე საკითხი, რამდენად მიაჩნიათ თქვენ სტუმარს, როგორც მშობელს, 12 წლიანი სწავლება აუცილებლად წარმოადგენს თუ არა დღევანდელ დღეს და ეს პროგრამა მე-12 კლასის კიდევ რა ცოდნას წევს ბავშვს. კი ბატონო, თქვენ თუ ხართ მშობელი? კი ბატონო, და ასევე მინდა გკითხოთ, თუ ხართ მშობელი, რა კონკრეტული ვთქვათ პრეტენზიები გაქვთ, როგორ აფასებთ ვითარებას სკოლებში? ნაწილობრივ ვითარებას, ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ჯანსაღი მდგომარეობა არის, გამოჯანსაღებულია მდგომარეობა, მაგრამ კიდევ და კიდევ მეტი კვალიფიკაციას სჭირდება იმ მასწავლებელებს, რომლებიც სკოლებში არიან და ასწავლიან ბავშვებს. რა თქმა უნდა, მშობელის დატვირთვა არის, რომ თავის შვილი იყოს კარგი, მოწესრიგებული და მშობელიც აქტიურად უნდა იყოს ჩართული მოზარდის განვითარებაში. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. საინტერესოა ჩვენი მსმენელის მოსაზრება კიდევ უფრო იმ კუთხით, რომ იშვიათია, არ არის ხშირი ყოველ შემთხვევაში დღეს მამების ჩართულობა საგანმანათლებლო პროცესში, ამიტომ მადლობა. მხარდამჭერების დაახლოებით 5% არის მხოლოდ მამა. ავტომატურად მოდის ვრცელდება ინფორმაცია, რომ დედების ორგანიზაცია შეიქმნა. არავითარ შემთხვევაში მშობლები განათლებისთვის არ არის დედების ორგანიზაცია, ეს არის დედების, მამების, დაინტერესებული ბებიების, ბიძების, ბიცოლების
მასწავლებლების და ყველა იმ ადამიანის ორგანიზაცია, ვისაც კონკრეტული ბავშვის აღზრდაზე აქვს პასუხისმგებლობა აღებული. მინდა ვუპასუხო ბატონის შეკითხვას 12 წლიან სწავლებასთან დაკავშირებით. პრობლემა ის კი არ არის 12 წელი რომ არის სწავლება. პრობლემა ის არის რა სიტუაცია მე-12 კლასში და რა აზრი აქვს ამ პირობებში ბავშვების იქ სიარულს, თორემ ყველაფერი რომ გამართული იყოს, პროგრამები ისე იყოს გაწერილი, რომ ცოტათი შევამსუბუქოთ და გადავანაწილოთ სწორად, მაშინ პრობლემა არ იქნებოდა. მე ვემიჯნები იმ აზრს, რომ თუ 18 წლის დაამთავრებს ბავშვი სკოლას, ეს ტრაგედიაა, სულაც არ მგონია ესე, მაგრამ მგონია, რომ მეტი აზრი უნდა შესწინოს სისტემამ მე-12 კლასელების სკოლაში სიარულს. მოდით უარი ვთქვათ არა მე-12 კლასზე, არამედ ჩრდილოვანი განათლების ჩრდილოვან სისტემაზე და უარი ვთქვათ რეპეტიტორებზე. სკოლას დავუბრუნოთ ის ფუნქცია, რაც მას აქვს, ამით სახელმწიფოც იხეირებს, იმიტომ რომ ეფექტურად დაიხარჯება ის მილიონობით ლარი, რასაც ზოგადი განათლების სისტემაში ვდებთ და მშობლებიც ბევრს დავზოგავთ და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად კმაყოფილები ვიქნებით, იმიტომ რომ თუ სისტემაში ვინც არის იმათთვის ეს სამსახურია, ეს ჩვენთვის არის მთელი ცხოვრება, ხო? შვილი არის შენი შემდგომი ცხოვრების დიდწილად განსაზღვრელი. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ მშობლებმა? ალბათ ძალიან ბევრი მსმენელი შეკითხვა შეიძლება იყოს ეს. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ დიდ აურზაურში? არ მინდა ვინმე ისე გაიგოს, თითქოს ეს ორგანიზაცია შეიქმნა იმისთვის, რომ მასწავლებლებს უნდა ებრძოლოს. მაგრამ იმისთვის რომ მასწავლებლების ქცევა შევცვალოთ, მშობლებმა უნდა შევცვალოთ დამოკიდებულებები. აი ეს უნდა გავაკეთოთ. და ვაღიაროთ რომ არის პოზიტიური შემთხვევები. არა, პოზიტიური შემთხვევები რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და პირიქით ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვიტანოთ სამზეოზე ეს პოზიტიური შემთხვევები, ხო? მაგრამ ჩვენ არ უნდა ამის პარალელურად თუ ჩვენ დავხუჭავთ თვალს პრობლემებზე, გამოვა ისე რომ უბრალოდ რაღაცა მზეზე მზეს ვეფიცხებით და თვალს ხუჭავთ იმაზე რა პრობლემებიც გვაქვს. ამიტომ არ მგონია რომ მხოლოდ პოზიტივზე ან მხოლოდ ნეგატივზე აქცენტირება იყოს სწორი. უფრო მეტად რომ გამოვთქვა რაც გვინდა, ჩვენ გვინდა რომ მშობლებმა სკოლასთან ერთად პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენი შვილების განათლებასა და აღზრდაზე. სკოლის ფუნქცია არ არის მხოლოდ საგნის სწავლება, სკოლის ფუნქცია არის აღზრდა. სკოლას მიზნებში უწერია რა არის მისი ფუნქცია. მშობლებს რომ ეუბნებიან რომ აი ეს კლასი უმართავია, მე ასეთ კლასთან არ მიმუშავია, ასე მასწავლებელი თავს იაშკარავებს, მან უბრალოდ არასწორი ინტერპრეტაციით ამბობს ამას და უნდა თქვას რომ მე ასეთი აი ეს ტანდემი ჩემი და მათი არ არის ეფექტური. მე ვერ ვმართავ, თორე ნინიმ შეიძლება მართოს, გესმით? ამიტომ ის რომ თუ მე რამე არ გამომდის, ეს არავის გამოუვა, ეცოდ პარტიულ ლოგიკას გავს ეს, ხო? ის რაც მე ვერ გავაკეთე, შენც ვერასოდეს გააკეთებ. აი ეს არის ძალიან არასწორი. ხოლო მშობლებს რა შეგვიძლია? მშობლებს შეგვიძლია რომ გაგებით მოვეკიდოთ და ჩვენი რესურსი მოვახმაროთ იმ საჭიროებებს, რაც დღეს სკოლას აქვს. მაგალითად ხომ არის აკრძალული 10 ლარის შეგროვება იმისთვის, რომ ფარდები დავკიდოთ სკოლებში, ხო? ან დავალაგოთ სკოლებში. რამდენი მშობელია ახლა, რომელიც მიდის წინა სასექტემბროდ და ალაგებინებს კლასს, ხო? და ფარდებს ყიდულობენ და სუფრებს ყიდულობენ მასწავლებლის მაგიდას რო გადააფარონ და ასე შემდეგ. თუ ეს რესურსი არსებობს, ხო? გვინდა თუ არ გვინდა ამ ფულს დებენ და კრებენ და არის მთელი იქ ვინ რა დადო და სიების შეტანა. თუ მასწავლებლის საჩუქრისთვის შეიძლება ამ ფულის მოძიება. მოდით მაშინ თქვათ, ვაღიაროთ, რომ ზოგადი განათლების სისტემა რა თანხითაც ფინანსდება არ არის საკმარისი და შევქმნათ სკოლის ფონდები თავიდან. ან შევქმნათ მშობლების ფონდები შევქმნათ და მშობელი დაეხმაროს, ხო? შეწირულობა გააკეთოს. ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია მშობელს. მშობელი არის რესურსი. მე არ ვარ მომხრე ფულის შეგროვების 2 ლარის და 3 ლარის შეგროვების, მაგრამ ჩვენ უნდა ვაღიაროთ პრობლემა. ვაღიაროთ, რომ 3000 ბავშვი ერთ შენობაში არ ეტევა. და მოვთხოვოთ სახელმწიფოს, რომ განტვირთოს ეს სკოლები და არ ჩვენ თვითონ არ ვუბიძგოთ, ნაცნობები არ ვეძებოთ, რომ როგორმე ესეთ სკოლაში მოვახვედროთ შვილი, ხო? რიგ შემთხვევაში ჩვენ თვითონ ვართ მონაწილეები, ვართ მშობლები ამ პრობლემების შექმნის და რასაკვირველია ასეთ დროს იმ მასწავლებლებისგან კრიტიკა, რომ თქვენ თავს მიხედათ, თქვათ, ხო, ვიდრე თქვენ არიცით ჩვენ რა პირობებში მუშაობთ, ეს უკვე გასაგები ხდება რა ლოგიკითაც მივიდნენ ისინი ამ დასკვნამდე.
სკოლამ უნდა გაგვიღოს კარი და ჩვენ უნდა მივიდეთ ინიციატივებით. სკოლამ უნდა გაგვიღოს კარი და გვითხრას რას აპირებენ წელს, როგორი იქნება სასწავლო წელი წელს. აი ხო არის დასაწყისია რა ერთის რაც თემებით უნდა დავინტერესდეთ მშობლები იმისთვის რომ გავიგოთ რეალურად რა ხდება, რომ შემდგომ უკვე გაგვიჩნდეს თქვა საკუთარი ინიციატივები რა კუთხით შეიძლება დავეხმაროთ. მაინც ახალი დაწყებულია სასწავლო წელი. ხშირ შემთხვევაში მე მაგალითად კვირაში ერთი დღის განმავლობაში შემიძლია რომ მხოლოდ მივიდე და ის არის სამუშაო დღე სკოლაში. და ისე შეიძლება დაემთხვეს ისეთი პერიოდი, რომ იმ მასწავლებელს საერთოდ არ ეცალოს თქვენთან სასაუბროთ. ხო, ამისთვის ძალიან კარგი იქნებოდა რაღაც კოლაფსი რო არ გამოიწვიოს და მასწავლებელსაც ხელი არ შეუშალოთ თავის საქმიანობის განხორციელებაში, თვითონ სკოლამ, ადმინისტრაციამ უზრუნველყოს კლასების მშობლებთან შეხვედრები. მშობელთა კრება არ ქვია ამას. ამას ქვია მშობლებთან შეხვედრები ადმინისტრაციისა, იმისთვის რომ მოისმინოს მშობლის აზრი. ღიად, მაგალითად, ხაშურის ერთ-ერთ სკოლას აქვს ძალიან კარგი ინიციატივა, ყოველი თვის მეორე პარასკევს დირექტორი გისმენთ, აქვთ ესეთი აქცია და ნებისმიერ მშობელს შეუძლია ტელეფონით, Facebook-ით, სხვა სოციალურ ქსელით ან მისვლით შევიდეს და ყველაფერი უთხრას დირექტორს, რაც მას მოსწონს ან არ მოსწონს. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ღია იყოს სკოლა, თორე თუ ისე მოხდა, რომ ჩვენი მშობელი მივიდა სკოლაში დაწერილი პროგრამით, ლამაზად ამობეჭდილი, გაფორმებული და უბრალოდ როგორც კი ახსენა სიტყვა პროექტი, ამაზე ატყდა ამბავი, რომ თქვენ გონია ჩვენ პროექტებს არ ვაკეთებთ, ჩვენ ვიცით თქვენ რასაც აკეთებთ, მაგრამ არ გვაკმაყოფილებს. ჩვენ გვინდა უფრო მეტი და თუ თქვენ ამას ვერ ახერხებთ, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი რესურსი შემოგთავაზოთ. მეც ვიცი პრეზენტაციის გაკეთება და თუ თქვენი ლეპტოპი მძიმეა და ვერ მოგაქვთ, მე მოვალ ხოლმე თვეში ერთხელ მაგალითად. და საინტერესო თემაზე, არა თქვენს საგანზე, რასაც ასწავლით, არამედ იმაზე, რაც მე ვიცი მაგალითად, ან გამოცდილება. სიკეთე ხო არის სწავლება. ასეთი აქტიური არის დღეს ბევრი მშობელი. არის, ძალიან ბევრი არის ესეთი მშობელი. მაგალითად, საგანმანათლებლო დაწესებულებები. ეს არის მთლიანად ამის შედეგიანობას მართვის სტილი განაპირობებს. რამდენად მოსურნეა დირექტორი, რომ მიიღოს მშობელი და მოусმინოს მშობელს. მე წეღანაც ვთქვი, რომ სამწუხაროდ ცოტა არის მოტივირებული მშობელი დირექტორი და მასწავლებელი და თან ცოდნე, მაგრამ არ დაგვაუწყდეს ნინი რომ ჩვენ ვსაუბრობთ 1,300,000 კაცზე სადღაც ხომ მხოლოდ მშობლებიდან. აი მათ შორის 10,000 რომ იყოს ესეთი. წარმოგიდგენიათ რამდენ კარგ რაღაცას გააკეთებდა. ანუ აქტიურობა იქნება განმაპირობებელი სიახლეების და დადებითი ძვრების. რასაკვირველია და კიდევ მშობელს უნდა უხაროდეს სკოლაში მისვლა და სკოლას არ უნდა ეშინოდეს მშობლის მოსვლისა სკოლაში. მაშინ არ უნდა წკრიალდებოდეს ყველაფერი, როდესაც მშობელი მიდის და მშობელმა უნდა იცოდეს, რომ იქ მას პოზიტიურად ელოდებიან, იქ მისი პარტნიორები არიან და არა ვიღაც ადამიანები, რომელსაც ვიღაცამ დაავალა ან სამსახური იშოვეს და ამიტომ როგორია თქვა განწყობების საერთო ჯამში მოსწავლეებისა და შემდგომ უკვე მათი მშობლებისა გიწევთ უამრავ მშობელთან ურთიერთობა. სამწუხაროდ ძალიან ღრმა არის პრობლემა, როდესაც მშობელი აქტიურობს, ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ბავშვი ეუბნება დედას ან მამას, რომ ნუ მოდიხარ რა სკოლაში, იმიტომ რომ მე პრობლემები მექმნება. ვისგან? რა თქმა უნდა, შიდა სასკოლო საზოგადოებისგან. ანუ ის ბავშვი ხდება გამიჯნა აქტიური მშობლისა და ბავშვის. იყო მაგალითად შემთხვევა, რომ აი იმ ჩემს გვარს ვიტყვი, რომ ვინმე არ მიიღოს თავის თავზე, მაგალითად კავთუაშვილების დედა მოდის, ესეთი ხმა დადის მაგალითად სკოლაში, ხო? თქვათ, კავთუაშვილების დედა მოდის. ანუ რატომ უნდა იყოს თითით საჩვენებელი ამ ბავშვების დედა, თუ კი ის მიდის ამბებსაც ხშირად კითხულობს და საკუთარ ინიციატივებსაც თავაზობს. ეუბნება, რომ დაეხმარებათ მაგალითად რაიმე თემის დამუშავებაში და მშობლებისა და ბავშვების ერთობლივად ამის, თქვათ, განხილვაში, მონაწილეობაში, გასვლითი გაკვეთილის ორგანიზებაში და ასე შემდეგ. არ უნდა ჩავუკეტოთ მშობელს კარი და პირიქით მაქსიმალურად გავხსნათ იმისთვის, რომ მათი ცოდნა და რესურსი გამოვიყენოთ სკოლის და ბავშვების სასარგებლოდ და ძალიან ბევრი კვლევა არის უკვე ჩატარებული მშობელთა ჩართულობის შესახებ, სიახლე საქართველოშია სამწუხაროდ და რა კი დასაწყისია ნაკლოვანებებმაც ერთად იჩინა თავი, მე მგონია რომ დროთა განმავლობაში ეს აუცილებლად დაალაგდება და უფრო პოზიტიურისკენ გადაიხრება ეს ენერგია, რაც ეხლა უკვე მოდის ჩვენს მიმართ და გვიყვებიან სასწაულ ისტორიებს, გთხოვენ დახმარებას
გაყოლას სამეურვეო საბჭოს ხდომებზე, დისციპლინური კომიტეტის ხდომებზე მშობლები, იმიტომ რომ გარემო არის იცით ისეთი შექმნილი სკოლაში, რომ იქ მშობელი თავის ადგილს ძალიან იშვიათად პოულობს. საინტერესოა ზუსტად გუში თქვა ერთი ჩემი Facebook მეგობრის პოსტი შემოხვდა ამ თემაზე, რომ შვილიც არის საჯარო თქვა ბაღის მოსწავლე. არ ვიცი რა უნდა გავაკეთო, ბავშვმა უთხრა რომ მას უყვირა, მასწავლებელმა უთხრა დაჯექი და არა ადგე. ეს არის თქვა შესაძლებელია იყოს, არ ვიცით, სხვადასხვა მიზეზით გამოწვეული და განპირობებული, მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა მოვიქცეს ასეთ დროს, როგორი უნდა იყოს ჩვენი რეაქცია იმისთვის რომ არ გაირიღოს ბავშვი, იმისთვის რომ მშობლების რისხვა არ დაგვატყდეს კიდევ. მშობლების დამოკიდებულებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ მშობელი შეძლებს რომ თანამოაზრე მოძებნოს კლასში იქნება ეს თუ ჯგუფში იქნება, ამას აქვს კიდევ გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ დაჯექი და არ ადგე და ყვირილი ეს ის შემთხვევაა, რაც ყოველ დღე 3 საათამდე თუ 5 საათამდე, რომელ საათამდეც არიან ბავშვები სკოლაში, მილიონ ასობით 1000 საკლასო ოთახში ისმის. ეს სიტყვები დაჯექი და არ ადგე და სიჩუმის დედოფალი ვითამაშოთ და სიჩუმის მეფე ვითამაშოთ და ბოდიში, მაგრამ ჩემი შვილი სკოლაში არც საბავშვო ბაღში სიჩუმის დედოფლის სათამაშოდ არ დადის. რისთვისაც დადის, ის უნდა გააკეთოს მასწავლებელმაც და დირექციამაც ამას უნდა შეუწყოს ხელი. და შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და დავასრულოთ. ძალიან გაგვიგრძელდა დიალოგი ხადია, ძალიან დიდია თემა, მრავალი წახნაგეთთან და ამიტომ მოდით კონკრეტული რჩევები, რეკომენდაციები მშობლებს, რომლებიც არიან დაბნეულები სხვადასხვა მიზეზის გამო, რომლებმაც არ იციან როგორ უნდა მოიქცნენ და რომლებიც ხშირად არ მინდა ვთქვათ ამ თემის გაშლა, მაგრამ ჩაგვრა სხვადასხვა მიმართულებით არის ძალიან მიღებული ფორმა, მათ შორის მშობლებისგან, მშობლებისა და აქტიური მშობლების ბავშვების მისამართით. აი რა დაკვეთას აძლევს მშობელი სკოლას და მასწავლებელს, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხშირად მოგვისმენია ჩვენ ნორმად არის ძალადობა დამკვიდრებული სამწუხაროდ და თვითონ ეუბნება მშობელი მასწავლებელს, რომ აი მოკაჩე მაგას თმა და აუწიე ყური თუ არ დაგიჯერათ აპირობითად ნინო მასწავლებელო მაგალითად, ხო? აი ეს არის არასწორი დაკვეთის მიცემა სკოლისთვის. ამიტომ მშობელს, როდესაც ექნება ადეკვატური რეაქცია იმაზე, რაც ხდება სკოლაში, მაშინ ყველაფერი შეიცვლება და კიდევ ერთი რამ მინდა ვთხოვო მშობლებს, ძალიან მოკლედ ვიტყვი, მხარში დავუდგეთ იმ ადამიანს, ვისაც დღეს პრობლემა შეექმნა და რომელიც არის მშობელი. ნუ გავრიყავთ მას, ნუ გადავიქცევით ცხრის ფარად და ნუ მივცემთ სასკოლო საზოგადოებას იმის საშუალებას, რომ გმართოს და ის გვალაპარაკოს დირექტორის კაბინეტში, რაც იმ კონკრეტულ მასწავლებელს აწყობს იმ მომენტში. ოღონდაც იყოს იმ ერთი გონება გახსნილის საწინააღმდეგო. უღრმესი მადლობა მეგი კავთუაშვილი, მშობლები განათლებისთვის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა. ძალიან ბევრ და დიდ წარმატებას გისურვებთ ამ ძალიან რთულ საქმეში. მადლობა დიდი. უღრმესი მადლობა საეთერო სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი, თემას დავუბრუნდებით მოგვიანებით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.